თავის თავად გამოირიცხა და დარჩა ერთადერთი საღიბათო შეტევა ქართველი ფეხბურთელები ოქრიაშვილი ჩუმოძრაობა შემდეგ დარტყმა საჭირო კიდევ ერთი მოძრაობა გოლ ოქრიაშვილი ფინალე გოლი გაიტანა შესანიშნავად ითამაშა ძალიან კარგად ითამაშა ოქრიაშვილმა შეიძლება ზედმეტიც გააკეთა მაგრამ ალბათ ესეც არის სწორედ ეს მომენტი რომ ტექნიკური იყო ძალიან ოქრიაშვილი შვენიურად ითამაშა საჯარიმოში და გახსნა ანგარიში თორნიკე ოქრიაშვილმა Gevandel Shekhvetrashi 51 წუთი მატჩისა საქართველოს ნაკრები გადის წინ წინვალეთ ითამაშა ოქრიაშვილმა ძალიან ოსტატურად ჩამოიშორა მოძინა აღმდეგე და შემდეგ ასევე ოსტატურად დაამთავრა ძალიან კარგად დაამთავრა და ეს შემდეგი მოძრაობა წინვალე ორი ფეხბურთელი ერთმანეთ შეეჯახა ბრავო ოქრიაშვილი ეს არის მისი პირველი გოლი ეროვნულ ნაკრებში თორნიკე ოქრიაშვილის პირველი გოლი მეოთხე შეხვედრაა მხოლოდ და მხოლოდ ნაკრებში აი ეს იყო საოცარი მოძრაობა